საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ინფორმაციით საკაბელო კომპანიებმა ეგრეთწოდებული მასკერის პრინციპის განხორციელება დაიწყეს. 1 აგვისტოდან საქართველოს საარჩევნო კოდექსით გათვალისწინებული რეგულაციები ამოქმედდა, რომელიც საკაბელო ოპერატორებს ავალდებულებს, რომ წინა საარჩევნო პერიოდში საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე მაუწყებლების ტრანზიტი განახორციელონ. ამ მომენტისთვის საკაბელო ოპერატორებმა სატელიტური მაუწყებლების სიგნალის ტრანზიტი უკვე დაიწყო, რამდენიმე კომპანიამ ტექნიკური პარამეტრების შეთანხმების პროცესი მიმდინარეობს სილქნეთსა და მეცხრე არხს შორის, ნათქვამია კომუნიკაციების ეროვნული კომისიის განცხადებაში.